Hi guys, get ready with me გარეთ გასასვლელად. დღეს არ მინდა ბევრი მაკიაჟი, საერთოდ არ ვიკეთებ თითქმის. ხო და განახებთ ახლა რას გავაკეთებ. სახეს დავიტენიებ ველეზას დამეტენიანებელი კრემით, აი საუკეთესოა მართლა. და ანუ ბევრიც არ გჭირდება. იმდენად კარგად ატენიანებს სახეს. თუ გავიკეთებ მაკიაჟს, ნუ ახლა რასაც გავიკეთებ, მინდა რომ იყოს smoky eyes, იმიტომ რომ ჩემს ლუკს ძალიან მოხვდება. დღეს არც ტუშის წასვლა მინდა, იმიტომ რომ მერე მეზარება ხოლმე მოშორება, რა ვიცი, შეიძლება წავსო. პირველ რიგში ავიღოთ Essence-ის კონტური. ცხვირზე გავიკეთე და ეხლა მინდა რომ ცოტა აქაც დავიმატო და შუბლზე. თან ანუ ვჩქარობ ძალიან, იმიტომ რომ მეჩქარება. შემდეგი მინდა რომ წავისვა Huda Beauty-ის პუდრა. ცოტა წავისვა, არ მინდა ბევრი. ხო, ეხლა ავიღოთ ფუნჯი და გავაკეთოთ ეს. всё. ეხლა გადავიდოთ თვალებზე და მოდით დღეს წავისვამ ტუშს. ოღონდ ჯერ სანამ ტუშზე გადავალთ, უნდა წავისვათ თვალის ფანქარი. ხო და არ ვიცი რომელი ავირჩიო, ეს შავი თვალის ფანქარი თუ ჩემი Dior-ის ლურჯი ფანქარი. მოდი ავირჩევ შავს, იმიტომ რომ შავი ლუქი გვექნება. კიდე ავანთე შუქი, რადგან თქვენ კარგად დაინახეთ ყველაფერი. ფანქარი ესე წავისვი, ხოლო ეხლა მინდა რომ ცოტა დავიმატო შავი თვალის ჩრდილები. ცოტა ხო დავიმატე ხო და ეხლა ცხვირზე რაღაცას გავასწორებ, იმიტომ რომ არ მომწონს. ხო და მინდა რომ ცოტა თვალის კუთხეში დავიმატო თეთრი. არ ვიცი მომინდა. თვალის ჩრდილები კი წავისვით, მაგრამ დაგვაუწყდა ბლაში და მე რა თქმა უნდა წავისვამ ჩემ Rare Beauty-ს ბლაშს. აი, ეხლა მინდა რომ წავისვა ტუში. და დღეს Sky High-ის ტუშს არ წავისვამ, დღეს წავისვამ ამ ტუშს ვაიმე. აი, ესე გამიყურება ძალიან კაი ტუში. ძალიან კაი ტუშია, შეხედეთ უბრალოდ რა ლამაზია. და მინდა რომ ეხლა წარბის ფიქსატორი წავისვა. ეგ არის. რაც თვალებს შეეხება, რო გითხარით, თეთრი მინდა რომ დავიმატოთ, გადავიფიქრე, იმიტომ რომ თეთრი აქ საერთოდ არ მოხვდებოდა. ხო, ეხლა გადავიდეთ ტუჩებზე. და მე წავისვამ Essence-ის ტუჩის ფანქარს. ნომერი არის 02. და დავიმატებ Essence-ის lip oils. აი და ეხლა მინდა რომ დავიმატო ჩემი კატრისის ჰაილაითერი, რომელიც ძალიან მომწონს. ოკეი, მაკიაჟის მზად არის და ეხლა უნდა ჩავიცოთ. ჩავიცვამ აი ამ ჯინს, რომელიც თქვენ ძალიან მოგეწონათ და თუ რამეა ვიყიდე H&M-ში. აი ესე გამოიყურება. და ჩავიცვამ ჩვეულებრივ ბოტეს. და მოვიცვამ ამას. ოკეი, ეხლა განახებთ მთლიანად ლუქს. ჩემი აზრით ძალიან მაგარია. და კიდე ამ აუთფიტს ძალიან მოხვდება ჩანთა. ქართულმა ბრენდმა მოდიმ გამომიგზავნა ჩანთა და მოდით ერთად გავხსნათ. ძალიან ლამაზი არის, თან ამას ძალიან მოუხდება. ზუსტად მიდის. პირველი, რასაც ვამჩნევ, ეს არის რა თქმა უნდა დიზაინი, რომელიც არის ძალიან ორიგინალური, ალბათ დამეთანხმებით. და თვითონ ამ ჩანთის ხარისხი არის სასწაული და არის ტყავისგან დამზადებული. ანუ სერიოზულად ძალიან მაგარი ხარისხია. შეხედეთ რა საყვარელი რაღაცაა. ახლა მე მივდივარ გარეთ გასასვლელად და ყველაფერს ჩავაწყობ. მაგრამ თქვენ არა მარტო გარეთ სატარებლად შეგიძლიათ ეს ჩანთა გამოიყენოთ, არამედ შეგიძლიათ სკოლაშიც ატაროთ. აი ახლა მე ავიღებ ჩემ წიგნებს და ჩავალგებ შიგნით. ანუ ძალიან კომპაქტურია რა. და ჩავალგოთ რეულებიც. ანუ მშვენიერია. ნუ აი ძალიან მომეწონა ეს ჩანთა. მთლიანი ლუქით ეს ჩანთა გამოიყურება ასე. ანუ ძალიან მაგარი არ არის? ვაი. ძალიან მაგარია ჩემი აზრით. კარგით, ეხლა აქ ყველაფერს ჩავალგებ, რაც მჭირდება და წავედი. კარგად, დამაგვირდო.